Wrażenie. Daj smut ortis. Sartuis, la tuari elevas. Let's go and get the big excursions. Ან რამეს ვიყიდი კიდევაც. Ვიცი რას. ყველაზე მეტად რაც მხიბლავს კორეაში არის სისუნთავი. სავარაუდოდ ამის გამო ვერ მივდივარ ინდოეთში. ეს ის ხედან ხალხი ჩვენც ასე ჭამთ ხოლმე. მოკრძალებულად ისაი ქიჩენი ჩარშანი კონი კონდამე პური ელენესთან ერთად რამე უნდა ვიჭი ჟელატერია ცალკის ძალიან დახვეწილები არიან შინაგან. აი ხო წავალ მაშინ ჩემ ანგულ საკონდიტროში. ოქი, და ვიდულობ ხოლმე პატარ-პატარა გემრიებს. ხათრით უნდა რამე ვიყიდო. ფრანგი პატისერიაში არტიზანული პატისერია არის. მე ყველაფერი გაიყიდა. თითქოს სასუსნაოები. ეს როგორც შეგვიძლია. ოფერს აწერე კორეულად. მე ამენას ვერ ფლო. სავარაუდოდ ვერც ვისწავლი. აი რაღაც ლიმონის კრემი აქვს ამაში. მიგონი აი ამას და ატრეკოს. სუპერ ჰევი. ოკეი. Epic page, and the other one. Ciao. Hello.